Telas is Sahalis Flock Adrebiti Seba, Zura Barso Shulis Danish Nisham, the Krusuli Sahanspo Compania, Inter Raos, Telashiki, the Earth Nationals Nishnaps. After the Metivishuli, Telas is Commercially Director is Moad Gilakteva, Metivishuli Arso Shulis Mudmivi Moad Gilia, Izura Barso Shulis Marjana Heli, Oshida Katlis, Gubernator of Bistrosat, the region is Pina Suri Policies, Hemzuanelobis Periochits. Uplevis Gadameteba, Dava Suram Shimokarim Klelova, Adamian Bistamba, the Upleva Bishelaha, Escola Perisahal Hodam Solis Angarish Yaromel, Shida Katchi, Arso Shulis Adamiti. Ყოფილი ომბუდსმენი იხსენებს, რომ მის ანგარიში რამდენიმე ჯერ მოხდა შიდა ქართლის მაშინდელი ფინანსური პოლიციის თანამშრომლების უკანონო საქმიანობის ფაქტები, როცა ამუწყება ზურა ბარსოშვილი ხელმძღვანელობდა, ხოლო მისი მოადგილე ავთანდილ მეტივიშვილი იყო. ჩვეულებრივი კრიმინალური შემსრულებელი იყო, ვთქვათ, ვინმე გებუაძე რო არის მასტერ, აი ამ რანგის შემსრულებელი იყო, რომელსაც ავალებდნენ ყველაზე ბინძურ საქმეებს და გორში, როდესაც ის ხელმძღვანელობდა ფინანსურ პოლიციას, მის სახელს უკავშირდება ადამიანების წამებები, უკანონო დაჭერები და მკვლელობებიც კი. Ერთ-ერთი სერიოზული ბრალდება დაბა სურამში მომხდარი მკვლელობა იყო, თუმცა სახალხო დამცველის ანგარიში მოყვანილ ფაქტებს რეაგირება არ მოყოლია. Როგორც ჩანს, სამართალდამცველებმა ბოლომდე ვერც მაშინ გარისკეს, როდესაც ავთანდილ მეტივიშვილი გორში, საკუთარ კაბინეტში დააკავეს, მოდულის შენობაში დაკითხვაზეც გადაიყვანეს, მერაბიშვილის უწყებამ ნაციონალური არხების დაკავების შესახებ ბრიფინგიც დაანონსა, თუმცა შემდეგ ეს ბრიფინგი ჩაიშალა და შთამის აღების ფარგზე დაკავებული მეტივიშვილის გისოსებს მიღმა აღმოჩნდა. Მაშინდელი რეგიონული პრესა ამ საკითხზე აქტიურად წერდა. Ეს ეხებოდა ტენდერებს, ისეთი ტენდერების საკითხები წდებოდა, რომელიც მანამდე ვინც იმარჯვებდა, იმათ ჩამოართვა უფლება ასოშვილმა და შემდეგ ახალი კომპანიები შემოდიოდნენ. Მედიაში გავრცელებული ინფორმაციით, ვანო მერაბიშვილის უწყებაში მეტივიშვილს შიდა ქართლის გუბერნატორის წინააღმდეგ ჩვენება მიეცემინეს. Მასთან ერთად მაშინ ასოშვილის სხვა მოადგილეებიც დაკითხეს.